ხელოვნებით დავინტერესდი ბავშვობიდან პრინციპში. მამა ჩემი სამხატვრო აკადემიაში სწავლობდა და ბავშვობიდან მახსოვს, რომ მასალები იყო სახში, საღებავები იყო, ჩანახატები. ანუ მასალასთან შეხება იმ თავიდან მახსოვს რა. ესე სერიოზულად უფრო მივდექი დაახლოებით 11-12 წლის წინ, მაშინ ჩავაბარე მაგისტრატურაზე, თეატრის მხატვრობაზე. თეატრის მხატვრობის ფაკულტეტი არის ნიკოლაძეზე. იქაურობა მიმოქმედა რა, რაღაცნაირად იქ. ჯერ პირველ რიგში სახელოსნო პირველად იყო რაღაცა სახელოსნო სივრცე მქონდა, შეგიძლია რაღაცა შენ გემოზე რაღაცა გააკეთო, ექსპერიმენტები ჩაატარო, მასალები პირველად ზეთით მაშინ პირველად დავიწყე ხატვა. თან ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანი ის იყო, რომ ორი ძალიან მაგარი ფილმწერი, კოკა ციხელაშვილი და ლევან ჭიჭინაძე იყვნენ, მაშინ იქ თან ასწავლიდნენ, თან ორივე იქ ასევე მუშაობდნენ. და იმათ შემხედვარეს, ანუ მან იმას მივხვდი, რომ შეიძლება ადამიანმა ეს მთელი ცხოვრება აკეთო. და მაგის გაანალიზება და დანახვა ძალიან მნიშვნელოვანი იყო. იმის მერე პრინციპში აღარ გავჩერებულა. ინსპირაცია ხშირ შემთხვევაში პრინციპში ისევ ხელოვნების ისტორიიდან მოდის. რას ვათვალიერებ, ვის ვათვალიერებ, რა მომფერმწერებს, მაგას დიდი მნიშვნელობა აქვს. საერთოდ ხელოვნების ისტორია მაგრად მაინტერესებს. თეატრზე სანამ ჩავაბარებდი, მანამდე აკადემიაში ვსწავლობდი, მაგრამ ხელოვნებაცოდნეობას, ხელოვნების ისტორია და თეორიაზე. ეს რაღაც ინტერესით სულ დამრჩა. ანუ ვისაც ვათვალიერებ, ის რაღაცნაირად ასია თუ ისე ითარგმნება მე ჩემ ნამუშევრებში. ხანდახან ეს ჩანს, ხანდახან არ ჩანს. ეხლა მაგალითად კედლის მხატვრობას, ქართულ კედლის მხატვრობას ვუყურებ. ბოლო დროს დავით გარეჯის კედლის მხატვრობას ვათვალიერებდი, რამოდენიმე ტილო მაქედან წამოვიდა. მაგალითი რო თქვა, ანუ ერთი ფრესკა არის, რომლის სულ ორი ფერია ნახმარი. აგურის ფერი არის და ფირუზის ფერია ნახმარი ქვიშის ფერზე ზედაპირზე. ანუ ეს ამ სამი ფერის ურთიერთობა ძალიან დამამახსოვდა. და მაგან შეიძლება მაგალითად აქედან წამოვიდა 5-6 ნამუშევარი. და ესეთი რაღაც ამოჩენილები ვიცი ხოლმე რა. რაღაც ფერი დამამახსოვდება, რაღაც კონკრეტული რაღაც კადრი ან ქუჩაში დავინახავ ან სხვა ნამუშევარში, კომპოზიციაში და მე ის შეიძლება იყოს საწყისი რა იდეის. მე ჩანახატს ვაკეთებ ხშირ შემთხვევაში, მაგრამ ჩანახატი უფრო იმისთვის არის, რომ ანუ უბრალოდ აზრები გადმოვიტანო და რაღაც ან არ დამავიწყდეს ან მაგრამ ფერში არ არის ეს ჩანახატები, ძირითადად არის ტუშში ვაკეთებ ან ფანქარში. მე სუიცვლებ, პირველ რიგში ფერი შემოდის, მე ფერს მიყავს პრინციპში სიტუაცია რა. ორ სხვადასხვა ზედაპირზე მუშაობ, ძირითადად ან ტილოზე მუშაობ, ან ხეზე მუშაობ. ორივე ძალიან საინტერესოა რა, მაგრამ ორივე სხვადასხვა ფაქტურა შემოაქვს. მაგალითად ტილო დრეკადი არის, ხე ხისტი არის და პუნჯი სხვანაირად ეხება ზედაპირს. ორივეც გრუნტავ ჩემი და ანუ აკრილის გრუნტში ან ურევ, ან პერლიც ურევ ხოლმე, ან ცარცს. ცოტა უფრო ნაკლებად რეალა იყოს ზედაპირი და ცოტა უფრო უხეში, საინტერესოა. ფერზეც მოქმედებს და მუშაობის პროცესიც მოქმედებს. არ იცი რა გამო. ერთ თემას სანამ არ ამოვწურვა, რომ ვცდილობ ან ერთ კონკრეტულ ფერს სანამ არ ამოვწურვა, რომლის მიმართაც ცნობის მოყარეობა მაქვს იმ მომენტში, ანუ მანამდე ვცდილობ რომ მუშაობ. მაგრამ მე სერიებს პრინციპში მე თვითონ არ ვეძახი სერიებად ესე ვერ ვიტყვი, სერიებად მუშაობ. ჩემთვის ამ დამოუკიდებელი ნამუშევარია ყველა. და მაშინ ხვდები რომ დასრულებულია, როცა ამას ვგრძნობ და ნამუშევარი გეუბნება. თუ ნამუშევარია შენ თვითონ არ გელაპარაკება და არ გემეთყველება, ანუ მაშინ აზრი არ აქვს. შენ ვინც შექმენი აქ თუ შენ არ გელაპარაკება, ანუ სხვას როგორ უნდა დაელაპარაკო.